მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო ასეთ თემაზე, როცა გამოსავალს ვერ ხედავთ. სად არის გამოსავალი? სად არის გამოსავალი? თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ მე გეუბნებით, რომ გამოსავალი არის ყოველთვის. არის გამოსავალი ყოველთვის, ეს თქვენც იცით. ან არ გინდათ რომ გაიგოთ, ან არ გაწყობთ, ну, ан, а ვიცი, ан საერთოდ ვერ გრძნობთ გამოსავალს და ეს არ შეიძლება, ხო? არ შეიძლება, არანაირად არ შეიძლება, რომ ადამიანი ვერ გრძნობდეს გამოსავალს. თქვენ არ გინდათ რომ დაფიქრდეთ, ჩაუღრმავდეთ, შეიცნოთ საკუთარი თავი, მოახდინოთ გადაფასება კონკრეტული სიტუაციის, პლუსი და მინუსები, აი ესე დიფერენცირება მოახდინოთ, რა ხდება, რა შეასაქმე, რა სიტუაციაში გიწევთ ყოფა. აი ეს ყველაფერი უნდა გაანალიზოთ და გამოსავალსაც მიაგნებთ. მოდით ნახოთ აბა, ვინაიდან თქვენ ვერ ხედავთ გამოსავალს, შევეკითხოთ ტაროს, რაში მდგომარეობს გამოსავალი აი ამ რაღაცა ჩაგეტილობიდან, რომლის წინაშეც დგახართ თქვენ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, თუ არ გაქვთ გამოწერილი. კარგით, დავიწყოთ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ? მეორე შეკითხვა: როგორ ხედავს იმ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? მესამე შეკითხვა: სიტუაცია, აი სიტუაცია ვისგან წამოვიდა, როგორ ხედავს მას? კარგით, აი ესე სამი არკანი იქნება. როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ორი არჩევანის წინაშე დგეხართ. ამ ორი არჩევანიდან ვერცერძე ვერაკეთებთ, აი ვერცერძე ვერაკეთებთ, საით გადადგათ ნაბიჯი, აქეთ თუ იქით ვერაკეთებთ აი ამას, გადაწყვეტილებას ვერაკეთებთ. ერთს განიხილავთ ერთ თემას, ერთ მხარეს, ისიც არ გაწყობთ. მეორე მხარეს განიხილავთ გონებაში ისე, ესეც არ გაწყობთ. Ну, რაღაცა ხომ უნდა იყოს. აბა ვნახოთ გამოსავალი. გამოსავალი არის ეს, ამას გეტყვით ბოლოს. შემდეგ, ესე იგი, თქვენ ჩახართ, სიტუაცია ჩანს, ეს სიტუაცია შეგიქმნათ მამაკაცმა. სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ მამაკაცმა, არის აი ეს, რაზედაც თქვენ ფიქრობთ, რაზედაც თქვენ ნერვიულობთ, რომ ფიქრობთ, დავრჩე თუ გავიდე, დავრჩე თუ გავიდე. ეხლა ვნახოთ სიტუაცია, საიდან მოდის ეს სიტუაცია. საიდან მოდის ეს სიტუაცია, რომელზედაც ფიქრობთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ? აქ ჩანან ადამიანები. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ერთი კონკრეტული პიროვნება ხომ არ გეცნობათ შემთხვევით? ხომ არ გეცნობათ აი ეს? ვინ შეიძლება დავუშვათ გიშლიდეთ ხელს თქვენ? ვინც გიქმნით, ვინც შეგიქმნათ აი სიტუაცია? ეს არის აღზრდა დათგუნული პიროვნება, ეს არის ცუდად განწყობილი, ნეგატიურად განწყობილი პიროვნება და შეიძლება ითქვას, რომ დრო აქვს ჩართული. წამზომი აქვს ჩართული. წამზომი, რომ თქვენ უნდა იმოქმედოთ შესაბამისად. შესაბამისად, აბა ვნახოთ, რა სითხოს თქვენგან ეს ადამიანი. რა სითხოს თქვენ? ძალიან ფრთხილად იყავით. ამ ადამიანისგან მოდის უზარმაზარი უარყოფითი ენერგია. შეიძლება მაგიური ზეგავლენაც იყოს. ძალიან ფრთხილად იყავით. ლოცვები, გამოლოცვები და ასე შემდეგ. ვნახოთ, რა შეჭირდება აი ამ სიტუაციაში. ამ სიტუაციაში თქვენი შესვლა რას გამოიწვევს? აი ესეთი შეკითხვა დავუსვათ. ამ სიტუაციაში თქვენი შესვლა რას გამოიწვევს? ამ სიტუაციაში თქვენი შესვლა რას გამოიწვევს? ეს არის ღვთისმადლი ნამდვილად, შეიძლება მინდა გითხრათ, რომ ეს არის ნამდვილი ღვთისმადლი, ღვთის საჩუქარი. და ეს ყველაფერი იცით რის გამო ხდება, რომ არ მოხდეს აი ეს კონკრეტულ პიროვნებაზე? დიდი ხელი შემშლელი ფაქტორებია, რომ ეს არ მოხდეს, გესმით ხომ? მაგრამ ღვთისმადლი იმხელა, რომ ეშინოდეს პირიქით აი ამ ადამიანს, ვისგანაც მოდის ეს, ქალბატონისგან მოდის ეს ყველაფერი.
modis calbatonisgan, es magiat, es zegavlinat, es ragața uarcopiti negativuri charevebi. Nahotabag, es arakvia, sam karor gurgada uhtis, am irovnebas, samagiros, avant popopitrat kmaunda. Mers gambuirubia es nahet, avant popopit. Otrianis, hmlebi amovida, esari avant popopam. Gargit, ezegi, echla, nahot, shevegit hot, tkven echla, vins migurept. Romelits, picrops, rom am situații dan gavides, tu darces, tu rogor moic, cesho, tkven picrops. Radkmandon da darcet, da rogor moson sam aros est kveni darcena, am situația și ramdenat bedia est kveni, est situația. Situația romelits ukavshirdeba ragatsa tkvens bets. Abav nahot. Ai amas ukavshirdeba ra. Amas ukavshirdeba, khedavt kho. Vnahot tkveni pekhis shedgma ai am situatsiashi ramdinat kargi ikneba tkventvis. Mengoni khedavt ra ar ganitsamovida. Atseria, sheqvarebulebi. Tkven veraminda veraper ver dagashorebt, imito ro zalyan zliere gznoba gakvt orives. Orives gsurt ertmaneti, ertmanetan qopna. Ai es aris seriozuli urtiertoba. Ai es aris seriozuli siqvaruli. Ai es aris seriozuli tolva da seriozuli fikri ertat qopnaze. Ftebit kho? Ai eseti situatsia. Ekhla me mainteresebs ra shekitva davsvat ekhla. Kho, vigatsa zainteresebda. Ეს არის ახლად დაწყებული ურთიერთობა, ხო, მინდა გითხრათ, ახლად დაწყებული ურთიერთობა. Ერთმა ჩემმა ტაროს გამომწერმა, ტაროს არხის გამომწერმა მთხოვა, რომ ვარიანტებად გაშალეთო. Კი ბატონო, ეს იყოს პირველი ვარიანტი. ვიზედაც რეზონირდა, რეზონირდა. Ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტია ბა. Მეორე ვარიანტი როგორი ინფორმაცია იქნება? Მეორე ვარიანტი ახლად დაწყებულ ურთიერთობაზე. Როგორ განვითარდება სიტუაცია? Da, raikneba. Rogor khedavt am situatsias tken. Rogor ganvitardeba situatsia. Akhla daqebul urtiertobaze. Ak chans 7-ianis khmlebi, ak chans 10-ianis monetebi, urtiertoba romelits moiazreba. Qol shemtkhovashi tken fikrobt. Kentuis, kentuis moiazreba es urtiertoba zalyan ojakhis shekmnis tsina periodia ragats ai eseti. 10-ianis monetebi amovida. 10-ianis monetebi es ari dagavshirebuli ojakhis shekmnasdan, uzrav khonebasdan, dit sikharultan, dit benierebasdan. Aba vnakhot, kheli shemshlili faktorebi aris, ki batono. Ai ak aris, es ari ragatsa gaurkveveli situatsia, rotsa gaurkvelobashi khart. Კი ბატონო, კი მოიაზრება ეს ურთიერთობა როგორც სერიოზულად, მაგრამ არის რაღაცა კითხვის ნიშნები. Молодინის რეჟიმი ჩანს აქ, молодინის რეჟიმი და როგორი არის, როგორ არის, იცით, მოითმენთ და მოიგებთ რაღაცა ეს პატრიარქიც გვასწავლის ამას, თუ როცა მოითმენს ადამიანი, ის მოიგებსო. Ну, აქაც ჩანს თქვენი მოთმენა. Ვნახოთ, ვნახოთ, რამდენად მოიგებთ. Კი ბატონო. თქვენ წარმოიდგინეთ, მოიგებთ. Იმიტომ რომ აქ ჩანს 4-იანის კვერთხები, აი ესეც მეორე ვარიანტი, ძალიან კარგი პასუხი ამოვიდა. აგაც დაოჯახება. ხედავთ ხო? ოჯახი სიმკუდროვე ჩანს. მოდით მესამე ვარიანტიც გავშალოთ. გავშალოთ ახლა დაწყებულ ურთიერთობაზე. Როგორ იქნება, რა იქნება? როცა ჩაკეტილია სიტუაცია და გაინტერესებთ ახლა როგორ განვითარდება ეს სიტუაცია. Mesame varianti. Mesame varianti. Ahlat daqebul urtiertobaze. Ahlat daqebul urtiertobaze. Ak chans egrevi amovida. 4-ianis tasebi. Mama katsi, romelis ragatsa shetsukhebulia. Zalyan ari damzimebuli. Aba vnakhot, shevkhedot, shevkhedot. Problemuri situația a mamakatsis tavs, tumtsa tkven gakvt imedi ro ragatsnerat gaaktivurdeba es situația. Icit ra aris tkventvis upro samqaros aks shemonakhuli upro sva bedi, uketesi. Upro natel ferebshi da ara aset ferebshi.
ეს მუქფერებშია. მუქფერებშია, დამთკუნველი ფერებია. თქვენთვის კი ნათელი ფერები აქვს სამყაროს. Ასე რომ, ნუ იჩქარებთ. Თქვენ ნუ გონიათ რომ ეს არის ბედი თქვენი. Შეიძლება ასეთი ბედი კიდევ ბევრი გამოჩნდეს, მაგრამ შეცდომა არ უნდა დაუშვათ. Შვიდიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმში ადამიანის ყოფნა, რომელიც დარწმუნებული რომ ერთხელაც იქნება გაუღიმებს ბედი, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა გაგიღიმებთ ბედი. Აქ ჩანს ნახეთ ქურუმი ქალი, თქვენ ხართ ქურუმი ქალი. Ადამიანი ეს არ არის აუცილებელი რომ ადამიანმა ჯადო გააკეთოს და მაგია ჩაატაროს და რუნები დააწყოს და ასე შემდეგ. Თქვენი ფიქრებით, თქვენი განწყობით, თქვენ უკვე ბედს იქმნით. Თქვენს მომავალს წერთ უკვე თქვენი განწყობით. Აქ ჩანს თქვენი ვიზუალიზაცია, რომ თქვენ გინდათ რომ იყოთ ბედნიერი. თქვენს გვერდით გინდათ რომ იყოთ აი ასეთი მამაკაცი. ასეთი ოჯახი გინდათ. Და ვნახოთ აბა როგორ მუშაობს ეს თქვენი ვიზუალიზაცია. Ეს თქვენი ვიზუალიზაცია, სამიანის მონეტები. Სამყარო გიმზადებთ ბედს. Სამყარო გიმზადებთ ბედს და რამდენად ახლოს არის აბა ეს. Ეს არის მესამე ვარიანტი ჩემოკარგებო და ჩვენ საუბრობთ გაუკვეველ სიტუაციაზე ახლად დაწყებულ ურთიერთობაში. Გაურკვეველ სიტუაციაზე ახლად დაწყებულ ურთიერთობაში. Ნახოთ. Ჭკვიანი ხართ, ჭკვიანი გოგონა, ჭკვიანი ქალბატონი. Თქვენ სერიოზულად იქცევით, არ ხართ ესეთი ზოგიერთებივით აცანცარებული, არ ჩქარობთ და ფიქრობთ. Ფიქრობთ რომ აი სამყარო თავაზობს აი ამ ვარიანტს, მაგრამ მე მაინც გადავამოწმებთ. Ეს ძალიან კარგია რომ გადავამოწმებთ. Თქვენ ხელთ გაქვთ რაღაცა მრავლობითი გასაღები. Თქვენ ამ გასაღებებით შეგიძლიათ მოახდინოთ აი ამ თქვენი ბედის, ასე ვთქვათ, შემოწმება, სკანირება. Და შეამოწმებთ კიდევაც. Ნახოთ აბა რას აღმოაჩენთ. Რას აღმოაჩენთ, რამდენად თქვენთვის არის ეს ბედი. Რამდენად თქვენთვის არის ეს ბედი. Ხო, აქ ჩანს ექვსიანის თასები. Ეს არის ყველაფერი ცუდი, რომ გადადის წარსულში. Და რაღაცა ის შიშით გეხართ თქვენს ბედთან. Არაფერი არ არის საშიში და რაღაცა უკვე განგარშტეხავთ. მიშველეთ, რაღაც აი ესეთი. არაფერი არ არის საშიში. ხუთიანის თასებია. ხუთიანის თასები ეს არის როცა ადამიანს გონია რომ მორჩა დამთავრდა. აღარ ფიქრობთ ამაზე. არ არის სათქვენო და მორჩა. ეგრევე ხალს უსვავთ. არ არის ესე ჩემოკარგო. Აი როცა იფიქრებთ ასე, სწორედ შეიძლება მაშინ გაუშვათ შესანიშნავი პერსპექტივა ხელიდან. არა ჩქარდეთ, სერიოზულად იმოქმედეთ, რამდენადაც თქვენს ხელთ არის გასაღებები. აი ნელა იჩქარეთ, იჩქარეთ ნელა, აი შესანიშნავი გამონათქვამი, იჩქარეთ ნელა. ვნახოთ თქვენი ასეთი მოქმედება რას მოიტანს თქვენთვის ბედთან დაკავშირებით. ხრიანის კვერთხები, რატო ვერ ბედავთ? Მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, აქ ჩანს სიტუაცია, როცა რაღაცას ვერ რისკავთ. Ну, ეს თქვენ იცით ახლა, შეიძლება ინტუიციაც რაღაცას კარნახობთ, რაღაცას ვერ რისკავთ, თითქოს ფიქრობთ, რომ რა ქნა, როგორ მოვიქცე, რა ქნა, როგორ მოვიქცე და იცით რა, მოდით აი ასე მოიქეცით მაშინ. პირადად ჩემი რჩევით. Თუ თქვენ ეს ურთიერთობა გესახებათ რაღაცა პრობლემების ასე ვთქვათ, რაღაცა პრობლემები შეიძლება წარმოიქმნას ხო ამ ურთიერთობის შედეგად და თქვენს თავს ეუნებით რომ არა უშავს ამასთან ვიქნები, ამაზე დავოჯახდები და ამას მოვითვენ, ამასაც მოვითვენ. საკუთარ თავს თუ თქვენ დაიმედებთ რაღაც რაღაცეებით, მაშინ არ ღირსაცეთ ასეთ დაოჯახებას, აზრი არ აქვს ხო? იმიტომ რომ იმას მოითმენთ, ამას მოითმენთ და ეს ყველაფერი ერთად გროვდება და ბოლოს უკვე აუტანელი ხდება ცხოვრება. ამიტომ თავიდანვე უნდა იყოს ასატანი ის პიროვნება, ვიზედაც არის საუბარი. თავიდანვე რაც არ უნდა გიყვარდეთ. რაც არ უნდა გიყვარდეთ, უნდა შეგეძლოთ მინუსების დანახვა და აი ამ მინუსების ატანა.
artcat rom ai mic mars David an cuela pers masi araris. Chovrebași, cele mai bine minusebic ide vopro gazliertes, ide vopro meti or opite energia cei zinos, ide vopro gazliertes sogurt ai sogurt ca demoni ra, sogurt demoni cele mai gazliertes da, ce mogiti ot mere. Da beuri usiamovno moment ebiți în așe datget. Moglet, ai aseti situația, sam variantat ca ișalat, kventuis, daro, samuzat rametikaris, daro, da, visa obret, ce în aseti situația, zgamo, valitu, ragat aseti situația, ahla dat ca bulu tiertovași, sam variantat, rogor moikcet, gadat gat tuara nabiji, dar ce tuaram situația și rogor daina hatarom, ai es, ahla dat ca bulu urtiertoba. Cam o hațet cu niște madlirba videos cu mod da likeet da atcapet zălim și nou vania cu niște teoli likei birocit cu întuis smenele bistuis romantatii să gaișala taro taro stuis chem tuis rugurcă motivația de taro sarhist armate băgan mitare bistuis răcirea personalului taro scartis gâșli sorul tuis și găsenet chem telefonul număr cutit scrat scra cutit schvidi schvidi sami otri sami vîmi ora cutit scrat scra Huti șvidi șvidi, sami otri sami. Dami reke, dami mesijet, daut 4 sati, da tkuen tuis gavșalot daro. Tkuen sa vei șekit hupse. Tkuen ive chartu lopit. Minda gizurot jam teloba, bedinereba gargat kopna, da huti șecevna konodet. Momoval șekvet ramte.